ფინანსებით ფოთის ვალერიან გურია საფეხბურთო პროფესიული სახელმწიფო თეატრის სუბსიდიების ხარჯი 25 ათასი ლარი. მუხლობრივი გადანაცვლება და ისაა ავტორი. ცვლილებას არ ვახდენ და. ეს არის ცვლილება თუ ჩვენს ძალად. იგივე უფლება. გავიგეთ. დაკრებულოს სტომაზე გამოდის ბიუჯეტის პროექტი, სადაც აბა შავა ხელს უწევს ჩვენ და ბიუჯეტის პროექტი წერი ეს რომ მერის ძალები ეს მოხდა. მაგრამ და უცხო და მაგრამ გავიგეთ. მეორე დღეს მე გამოგეგზავნათ ეს ცვლილება თქვენ. მეორე დღეს წერია მაგრამ 25000 ლარი დაგეკიდა და სამიჟებო პროცესებს თუნდაც მერის ბრძანები არა ბატონო ვაზო ამ იურიდიულ კაზუისტიკაზე პრეტენზია მერის ბრძანები თქო მოხდა ეს 25000 ლარის ასეთად ამოღება კითხავს რომ რატო მოხდა მე გამიშულობა ჩვენ საკრებულო ფესტივალის დაფინანსებასთან დაკავშირებით ფესტივალის დაფინანსებას არ დავაფინანსე დავაფინანსე და სხვა მოგვიდა დაფინანსება სხვა მოგვიდა დაფინანსე ბიუჯეტში ამსახეთ ბრძანებით ძალიან კარგად მოგეხსენება თქვენ რომ ბიუჯეტში ჩვენ შეგვიძლია ამსახოთ გარკვეული ცვლილება ჩამოგიგზავნოთ მეორე დღესვე გქონდათ ეს წერილობითი შეტყობინება რომ ცვლილებას ვახდეთ მაგრამ მე უკვე რატიფიცირება ჭირდება თქვენი საკრებულოს და ამიტომა ეს თავმოყრილი მერის ბრძანებები საერთო ნუსხით ორჯერ დააფინანსე იყო პროექტების ნახაზგოდო და მეორეჯერ გქონდა სუბსიდია ფესტივალთან დაკავშირებით და რომელთან ხა ეს მე იმას პიდავებს გეკეთე ეხლა ცვლილება რასაც ჩვენ იხილავთ თქვენ იხილავთ ხო ამაში ცვლილება არ ხდება არანაირი აბსოლუტურად ეს ცვლილება მარტივად ავსტრად რა მარტივად მარტივად ავსტრად ხო რა ესეთი არც ماشي თუ ამადეთ პირიქით ماشي შემცირება რა წერია ამ მუხლები აი ეს კითხვა მაგ მე ხო დავამატეთ ჩვენ ჩვენ ხო ფესტივალს ხო დავამატეთ ნუ წაკითხვა კაი ბატონო აგერ წაკითხავთ ახლა სუბსიდია მცირდება მაგრამ გრანტი იმიტომ რომ სუბსიდირებას თეატრისას ჩვენ არ ვახდენ ჩვენ არ ვახდენ გრანტს ვაძლევთ და ამიტომა მუხლიდან მუხში გადატანილი სუბსიდიის მუხლიდან გრანტის მუხში ხო